მე თელ დედამიწას დუელში ვიწრე. აღმოაჩინე მთელ სამყარო ქვეყნისთვის ჯერაც მიუკულებელი. როდესაც მე პირველად ვიქენი არჩეული პოეტების მეფედ, არც ერთი მათ თაგანი, ვინც მე ამირჩია პოეტების მეფედ, ახლა ცოცხალი აღარ არის. ვადა დანიშნული მათ მიერ გასულია. გთხოვთ, თუ ჩემი უკმაყოფილო ხართ, აირჩიოთ სხვა. ამას მოითხოვს ტრადიცია. მე სიზმრებს ვხედავ, არა თქვენებს. გულო ჩემო მღელვარე, სულო ჩემო მყივარო, ერთი დღეც არ გქონიათ შვიდი უსად კილო. ყურებში ხმაურობა მესმოდა, შუმანი ბეთჰოვენი ჭიანური როიალისულ ერთად იყვნენ არეული. ხანკი თითქოს კობოდა მწიოდა ფურთან. როდესაც ყოველივე ეს უთხარი ექიმს, მან თვალები ფართოდ გააღო გაოცებისაგან. მის სახეზე წავიკითხე შეშლილავ საწყალი გალაქტიო. გულო ოცნებას მალავ, ცალ ლურჯდება ზონ. ვაჟი დაიცა ქალა კალი, დაგიბრუნა თოლი. შორით ბრუნდება წყალი, ნისლი იცრება მთაში, არა ჩურჩურებს ქალი, კარგი ამშვიდებს ვაჟი. გულო ოცნებას მალავ, ცალ ლურჯდება ზონი. ისევ დაიცა ქალა, ისევ დაგიბრუნა თოლი. თუნდა წაიღვა ჯოგი, კიდენ დამრჩება მრავა, ბროლ ვიკილასაც მოგი, როცა ქალაქ ჩიჩავა. თვარემ ღამე გაათია, კრთება შუქტა დინება, ღამის სამი საათია, შენ კი არ გეცინება. გავაცურეთ სადღაც ნავი, სავსე ლურჯ ექსცესებით, შეგაყვარე კიდეც თავი ამ უბრალო ლექსებით. ეფინება გზებს იმებად, ლალთა ცეცხლის საყურე, შენი კარგი გაღიმება მაინც დავსახურე. გადმოფრენას ეს ყორანი მადათოვზე აპირებს, გაანათებს რესტორანი ტივებიან ნაპირებს. ასე მიდის ეს ზამთარი სიზმარით მდევარი, ასე რეკავსა ზამთარი უქმის შემაქცევარი, რომ ისმოდეს საათანავას და ჟანგული ჰანგები, მიეთოვოს მოეთოვოს კედლებს ფარშევანგები. სული ტირის დაროს ნანას კოჭლო საათ პირდები, დაანებე ფიროსმანას სევდიან ტვირტები, რომ წაბიდეთ ზამთარი სიზმარივით მდევარი, რომ რეკავდეს საზამთარი უქმი შემაქცევარი. ოცნებო ჩემო ძველ, ვარდ ღამეთა მთელები, კიდევ ბევრი სადღე გრძელო, დაბჯა დაუვლელი შეშლილო საწყალი გალაქტიონი. თქვენ გენატრებათ ლოჟა პარტერი, თქვენ გინდათ გახდეთ მილიარდები, მე კი ვარჩევდი გზას უნაპიროს, ცოტა სიყვარულს და ღერ პაპირუსს. გზად გურულ ქალს ვეუბნები, რომ გზას ვარდით ნაფერია,
ის ხუმს მიგდებს, მე მკაცრად ამბობს, მაია ფერია. წინამდალელი ნათელა, ო, ლამაზესი ქალია, ო, ჩემო ციცი ნათელა, ჩემო ციხე და გალია, ცელი საღამო შევჭერდი, რა არის ქალის სინაზე, მაგრამ უეცრად შევჭერდი შვენიერ თინა თინაზე, ბრწყინავდა საარაკოცა, მთვარე დაბრუნდა ბინაზე, როს შუქმა ღრუბელს აკოცა, ყველა ქალების ჩინაზე. ელვარე და ლომპერი, იყო ცხრა ოქტომბერი, მაგრამ თვალმა დათვალა ამზე, ბევრი და ცხრა თვალა, ომსით გადანაცხარო, ცხრა მუხა და ცხრა წყარო, რუსთაველი ხანია, ისიც ცხრა ანბანია, ვნება იყო ღვარული, ჩემი ცხრა სიყვარული. ოდეს განახე ლომპერი, იყო ცხრა ოქტომბერი. მე ხომ სხვა ვარ დღეც ისე მარ, მახულს ფერავდი, შენ კი გქონდა დღეც სიზმარი, ფერად, ფერადი. მიყვარს ამხმის გაგონება, რადგან ვერადი, ვერ წავშალე მოგონება, ფერად, ფერადი. შემიყვარდა, ჰე, ხმა ტკბილი, ბედის წერამდი, სადარ დამდევს მისი ჩრდილი, ფერად, ფერად. იყოს ისე, როგორც დარჩა, ამიერამადი, ჩემთვის წონცი, შენთვის ფარჩა, ფერად, ფერადი. ამნაირ დარებით, კიდით კიდეთ დარებით, ფერის ფერთან დარებით, დღემ კოშკების ამალა, ხან ეთერში ამალა, და ქარივით ამალა, ცვივა ლურჯი ფარული, მოგონება ფარული, ფართან ლანდი ფარული, ყველა ფერი სადა, მაგრამ მითხარ სადა, ის რაც ალერ სადა, ველიწამით ნაწამებს, პოეზიით ნაწამებს, რასაც იტყვის ნაწამებს, დასთა უცხოდ დასობას, თვალთა ქროლვით დასობას, ხანჯლის გულში დასობას, მარმარილომ და თასმა, შადრევანმა ათასმა, ლაჟვარდები ათასმა, აჩონ ჩხილო შენობა, შვენიერო შენობა, მომკლავს მე, ო, შენობა, გარეთ წვიმს და თოვს, სახლში მოსვლას მთხოვს, წვიმის წვეთები და ქარიშხალი. გარეთ თოვს და წვიმს, დავიწყებულ სიმს, გულში ატოკებს გვითილი, წყრალი ვიგონებს ჟამს როს, სიყმა წვილის დროს, ხოც შეუსხმელი მიყვარდა ქალი. გარეთ წვიმს და თოვს, სახლში მოსვლას მთხოვს, წვიმის წვეთები და ქარიშხალი. სადაც უნდა მივდიოდი, უცხო ქვეყნად მარები, უკანასკნელ შვიდიოდე წლის თან, მომდევს ქარები, სადაც უნდა შევია ღვინოს დამაძალები, წუხარება ვერ დამფარო, ღვინოს დააბრალე. ო, ძვირფასო, ჯვარზე მაგეს, გაქარა გიჟი ოცნება, გოცრივ გოცნმე შენს ბაგეს, მაგრამ რამე გოცნება. ასე ხდება ცხოვრებაში ყველა ცოცხლის, ყველა კლდეა. გამოჭრილი აქვთ ხელები მინდურებს, როგორც დამპულ ადამიანებს, რა არის ცხოვრება,
რამდენი რამ გავიწოდება ადამიანს. გგონი არასოდეს და გავიწოდება შემდეგ. იგონებ, იგონებ, იგონებ. და ვეღარ მოიგონებ. ადამიანის სახელებსაც კი. ჩემს თმებში ვერცხლის ჩრდილებს სიბერის დრო აფსოლს ჰარვენდური სიკმაწვილის ის ხო კარგი ვახსოვს სინამდვილეს ჰარვენდური არ ყოფილა თითქმის არ ყოფილს საყვედური არასოდეს ითქმის და არც შიში გაორების არ მიგრძონია მწარე მე ხო დემსა ცხოვრების ასე გამტარი ისეთნაირად გაქრა ეს შემოდგომა ქარვს რომ ერთი გაღიმებაც არ მოუცია არვის ნაკლები ასი წლის შემდეგ შენ გამამართლე არა მადლობელი ვარ მაინც ჩემთვის ეს გრძნობაც კმარა აბა რას გავდით გულში ან მე ანუ შენ ან ის რისთვის გწურვოთა ყველას გულში ჩაგება დანის ნამეტანია საით იქ შენ არავინ დევის ვიჩქარება ნახო იმუ ბედური ბედის დღე გაგიტრდა იაპუნტის დგას ვრუბლების ჩუპები რაგი დიდი გული ჰქონდეს მაინც დაიღუპები საშინელი მოსკა და წვიმა როსმის ხეთაში წავიდი სად აზი და სერაფიმმა მწირის ცა ვარსკვლავები არ გადიღო წვიმამ გზამდე ტალახებს ვერ დავზელდი და თავიდან ფეხებამდე მასხა ძლიერ გავსულდი მე გავცივდი აოდო ძლიერ ძლიერ აოდო ის მწარე დღე სულს თუ არა მოვა თავის თავდა დღე კაპიტელი იაკუნტის დგას ვრუბლების ჯგუფები რაგი დიდი გული ჰქონდეს მაინც დაიღუპები წინაპართება წავიდა ყველა სხვა ხალხის ისმისა შრიანულ მომწყურდი ეხლა ისე მომწყურდი ვით უბინავს ყოფნა ბინაში ღმერთო როგორ მოხდა წვიმა მოსისხარი თითქოს შეუწყვეტი უფრის ნაკადი აღარ გათენდება ღამეს საზისხარი რომელი საათია რომელი საათია ჯვარზე წვიტუბინდა საშვილი არ არის არ არის არ არის არ ვიცი ეს გზა საითკენ მიდის და მაინც უნდა ამ გზებს გავდგე ტოტებს ქარისას გადაჰყვა მარტი ბაში შეშლილივით კვდება თემერვა გახსოვს ტოტი ქარისა აქანებდა მთვარესა მიქრის დალალ გადაყრილი დოვი დოვენ დოვლი ფრთები ფრთები გვინდა კიდევ ფრთები გვინდა ლექს და შეჯიბრებაზე მხოლოდ ინტეგრალები ცხენ და შეჯიბრებაზე ისე ლურჯა ცხენები როგორც ისლის ნაპკები ჩამავალ მზით ნაპერი ელვარემ და ნაპირი სამუდამო მხარეში არ ჩანდა შენაპირი ვერ ნახე ვერაფერი სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმწუხარეა სძინავთ ბნელ ხვეულებში გამოუცნო ფთიმერებს როგორც ზღვის ხეტიალი როგორც ბედის ტრიალი ჩკარი
კრკვინვა კრიალით კრიან ლურჯა ცხელები წინ მეტრე ეცხელები გააკანე გააკანე სუფსო ერთხელ კიდევ ნახე გაზა მთელი წვანე წამიყვანე ქალი და წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდა როგორც წყდებოდა გუნდა მე ავტირდი ვით მეფე ლირი ლირი ყველას მიტოვე ჩემი ტვინი დაიღალა გამოცანებით ჩემი სხეული დაიღალა სიცოცხლით იდეა სიკვდილის რომელიც განადგურებას ნიშნავს ჩემთვის ტკბილია მე მიხარია რომ ჩემივე საკუთარი ნებით შემიძლია შევაჩეროს მოუსვენარი გულისცემ ეს აღელვებული და ხურმალე სისხლი ეს მტანჯველი ტკივილები ნერვების მე ვერაფერს ვერ ვხედავ ჩემი დემონის ცეცხლოვან თვალებს გარდა დღეს უნდა გადავარდე Торем суд хасиан зевар. Дрес, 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 усатот! Тели гриан цели. Увело поэтемис. Да усру лебели, но це каматия. Арвирс, им эрт цремла. Твалсру молитва. და გრმა მოგულება მე რომ დამათია მაგრამ დაცემული არის ვენახვები თუმცა მრავალია გულში დაგუგული როგორც ყვავილები როგორც ვენახები დაუსრულებელი სიტყვით დაგუგული შენ ნუ დაეცემ შენ ნუ შეშინდები გულის უდაბნოსთან ბრძოლას ეგ არიგებს ყველა მაოა ჩენა შევიდდება ხოლოდ გამარჯვება ბეჭდთან შეგვარებს. დღეს მე სიცხება მყუდრო ნაპირი. სხვა არაფერი. ქარი მწყურია მე პირდაპირი. სხვა არაფერი. რომ ღამე იყოს შავი მწყურია ერთი უბრალო ნავი მწყურია ნავი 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 მწყურია. ერთი წმიჩალე. სხვა არაფერი. Sehr kalt, ich zat gern. Kalt zu Beginn, ich zat knall. Zunart, zunart, zahlst da und jena. Bedis zera, wirkse bis marat. Hey, hey, da chrotho, hey, hey, chrotho, hey, hey, chrotho, kuda, shet, gena, zuale, მუდამ ზიან ზალად ვუცკერთ ნაპირს ყოფნა არღს ისე არად სანამ ზარად ქარი დავერს უდრო ნაპირს თოვებთ მაგრამ ჰე ჰე ჭრთვა ჰე ჰე ჭრთვა ჰე ჰე ჭრთვა შენ გენაცვალე მუდამ უბოს კარად დავლი რომ კერდით ალდრის დარი მოვა და ჩე არასდროს არ ყოფილა თვალი ასე წყნარი თვალებით შემოსილი შეღამების ქნარი კლავით იწვევს სისფერ ლანდებს და
ხეებში აქსოს. ასე ჩუ. ასე ნაზიჩი რცა. მე არ მახსოვს. მთვარე, თითქოს ზამბახია შუქტავთ კრითალი მცივით. და მის შუქში გახვეული მსუბუქსი ზმარებით მოშჩანს. მთვარე და მეტეხი თეთრად მოელვარე, ო? არას დროს არ ყოფილა. ასე ნაზი მთვარე აქ. ჩემსახო. აკაკის ვალს სინოს მე ფუძი. აქსევდიან სასაფლავს. ვარდით და გვირილით. ეფინება ვარსკვლავების ფრთომა მხიარული ბარათაშვილს. აქ უყვარდა ოღლად სიარული და მეც მოვკვდე სიმღერებში. ტბის სევდიან გედად ოგნ ტყვად რამენ სულში. როგორ ჩაიხედა თუ სიზმარმა ვით შეისხა ციდან სამდე ფრთები. და გაშალა ოცნება და ლურჯი იალქნები. თუ სიკვდილის სიახლოვე, როგორ ასვაფერებს, მომაკვდავი გედი სანთ და ვარდებს და ჩანჩქერებს, თუ როგორ ვრძნობ, რომ სულისთვის ან ზვან რომ აღსარდა, სიკვდილის გზა რა არის მარტის ფერგზის გარდა, რომ ამზაზე ზღაპარია მქოსან ციტამამე, რომ არადროს არ ყოფილა ასე ჩუმი ღამე, რომ აჩრდილ მომეთქვეს სახლო, სიკვდილს ვეგებები, რომ მეფევა და პოეტი და სიმღერით მკვდები, რომ წახვევა საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი. ჯერ არას დროს არ ყოფილა თვარეზე წნა. წყნარდეთ და სიცოცხლის დავკარგოთ გემო. გადავივიწყო სიყვარულის ძველის ღაპარი და სატრფოს მხრებზე დაფენილი ლომის ფაფარი არ იყოს ჩვენი შთა გონების თავშესაფარი. ის მაინც ბრუნს ღმერთთან უფრას ჩემოც მოვიდო. დავცხრეთ, დავწყნარდეთ, აღარ ვიყოთ უკმაყო ფილოსოფთა ბედი თუ ბედობით, ნამოღვაწარით ყველაფრით. ჩვენში რაც არსებობს, სხვებში რაც არის. ღვინოს სვამდეთ და არ გვატროვდეს ღვინო ამალი. სათქმელზე უფრო მეტი გქონდეს და სამალავი. შეძენის ჟირმა განვიხატლოს ხარჯვის ხალის. საკუთარ სახელს ვამჯობინოთ. ალვი ხარისკი ჩვენი სახლები დავამსგავსოთ. სოროსან ბუნაკს და დავივიწყოთ შეცახილი. ის მაინც ბრუნავს, ის მაინც ბრუნავს. მაინც ბრუნავს. ბრუნავს ტიანი. არ მოგეშალოს ჩვენც ეს ბრუნვა და ხეტიანი. მუდმივი ქროლვა, არა მალვა, თავის დანდობა, არა დარდისგან მოდუნება, დარდი მანდობა და მუდამ. მუდამ სიახლისკეს წრაფვა ველური. და ჭირსაში გამაგრება რუსთაველური და მტკიცე ქედი. ქედი ძნელად გასამუნავი და გაჭიროებს ჟამს. სიცილის შრო და უნარი. და თუ ოდესმე ამ სიცილის დავკარგავთ უნარს, სვამ დაიწყოს ჩვენს მაგიურად. ის მაინც ბრუნ.